რა? არა, ტელეფონს თვითონ აიფონს აქვს. კიდევ მოვედი. ხალხო. კიდე ნაყიდობებით დახონძლული. კიდევ ჰაითი. ეს არის რა ვიყიდე 130 ლარად მაღაზიაში. ხო? ხო 130. ხო, ხო, მოგეცი და არ მახსოვს. იერბო. იერბო არა, ერბო. ორი შეკვრა 100 სანტი. რომელიც ყველაზე მეტად იჭმევა სახლში. 110. 110. ხო, მართალია. მიხედა, მოხედა, არა. ყველაზე მეტად იჭმევა სახლში, თქო, იმიტომ ვთქვი. კანფეტი. ფანტა. ფანტა ხო ვიყიდე წეღან. რა არის? ეგ რო გამოანადებ. გამოვანადე? გამოვიღე მაცივი და მოგეცი. დავდე იქ, კი ბატონო. აი, ფანტა ხო ვიყიდე წეღან? ეხლა კიდე ვიყიდე. ყოჩაღ მე. ის ქედალი ძეხვი. რა დავლიე კაცო? არაფერი არ დაგვილა. რა დავლიე დიდი ფან, იმ დღეს ხო არ მოვიყუდებდი 2 ლიტრ ფანტა შენც კიდე. ეგეთი ღორიც კი არა ვარ. არა შენ ბიბლიოში არაფერი იყიდე. ხო? არა კაცო. ასეთი არაფერი. ბანანი, შმანანი, მანანი. 1 2 3 ექვსი ცალი. ექვსი ცალი ბანანი. ისა რა ქვია ამას? სოსისები. ორი შეკვრა. ე ბანანები შეინახე დედა. ეს რა არის? ჭადი. ჭადის ფქვილი? ხო, ხო. ჭადის ფქვილი. ვაშლი, ვაშრი, ვაშლი. აი. პასკა 1. პასკა 2. პასკა მეორე. პასკა მესამე. პასკა მეოთხე. პასკა მეხუთე. ბარდა. ბარდუნია. ბარდუნია. მომეცე შმარდუნია ბარდუნია. მომეცი ეს აია. აქ რა არია? ქინძი მინძი. კომბოსტო. ერთი და ორი. არაცი ვიღო. დედა, ხო. ის რა ქვია ამას? ბულგარული წიწაკები. ორი ცალი. შენ ლურჯი გაქვს ეს რარ იყო ეს? ლურჯი? ლურჯი წიწაკა სად კი? მწვანე, მწვანე შენ ხო. ეს წითელიც მაქვს და მწვანეც ცოტა. ხო, ხო. ყველი. გამანახე გიორგი. რაო? ეს საღამო. გრანული, გრანული. შენ როგორ სულ გრანული გელანდება? ის არის. ქარხნული. შემეშალა ბებო. გრანული. შემეშალა. სამი ცალი სტეიკი. ხალხნო, ერთი ეს უნდა გახსნა გაჩვენოთ რა პატარაა. ო, ეგ რა ხო, ნადრე რა კარგები იყო და ხა გედააპატარავ ეს. აჰა, ეგ. დააპატარავ ეს. რა და ცუნცრუკალავეთა რა. ცალი გახსნილი კანფეტი გიორგი. ვა! შენ ჭამეთო რა. ესე რჩებები და თუ ეს ასე გადადი ხო ხო უნდა გაატარო. ასე შეიძლება. აღარ საყინულში აღარ შედის. არა, უნდა გავატარო აი ნათას. თუ მორჩი გიო. ეგ ესე ჩებევი დედა. ეს. ვარდა არ უნდა მაშინ. არა? აი მე რატა ისვონი აქ? რასა? პასკას. ხალხო ვის გიყვართ პასკა? აი გახსნილი ყოფილა. მე მიყვარს ძალიან. ეს ვაშლი ხო? გაჭერდი და. აუ პასკა მინდა. გაჭერი ჭამო. რო გავჭრა? ცოცხი. ვაიმე ცოცხი ხო? და ცოცხი. ცოცხი. წესით ამაზე უნდა დამჯდარიყავი და ჰარი პოტერივით გამოფრინდებოდი. რაღაც შემეჭო. რა არის რა მავთულები აქვს ამ ცოცხს რა არის? ცოცხს. არაფერი მართული არა აქვს მე აი. შემეჭო აქამდე. აი მავთულები აქვს. შენ რომ შეგარჩუნ. მოდი ეგ კვერცხი და საკვერცხეში ჩავდოთ რა. საკვერცხეში? კვერცხები. აი აქ გავხსნი ამას და ჩავდებ. ადგილს იკავებს. საკვერცხეში. ხალხნო. ეს იყო ჩვენი ნაყიდობა. რა ვიცი კიდე თუ არაფერი დაგვჭირდა. მაგრამ ბევრია რაღა დაგვჭირდება. რა შედები მაგაში? რა გეტყვი? სუნი დადგა რაღაცა იქ. არაფერი ქაღალდები, სხვა რა. ეს სხვა არაფერი არ. ბერიკო, ეს ბანანები და ესე რაც იქ წავიღოთ. რა ვიცი მე მგონი ნაყიდობები ხალხო დამთავრდა. და ახლა გამზადების. იყო იქა ლიბრეში. მსხალი? ხო, დამავიწყდე. მერე ვიყიდოთ ხვალე. ვაიმე ბებო. მსხალი იყო ლიბრეში დამავიწყდე. ეს ცოტას ვიყიდი. Oh my god. ხვალ წავიდეთ და ვიყიდოთ. კი ბატონო. ხალხნო, რაღაცა მინდოდა ხალხო თუ თქვენთვის თქმა ახლაც. რაღა დაგიმართა შეგიგეთ, მაგას იძახ. ნეტა რა ჯანდაბა მინდა თქმა და ვერ ვამბობ ხალხნო, ჰა? და შვები გიორგი. არ ვიცი, მგონი ნაყიდობები დამთავრდა, მაგას ვამბობდი. და გამზადების ის დაიწყება, რა ქვია. დამთავრდა ბებო, მორჩა. გამზადება მომზადების ხო, ყველაფერი. ცერემონია. კომპოსტო დედა სადაა? კომპოსტო ხოლ ჩაიტანე იმაში, იქ ჩადებ იმაში რა ქვია. უი დედა რა გაზიანი იყო. წავიდა ცხვირში ხალხო. არ დავადგათ და ის მოვხარშოთ რა ქვია. ჭამოთ თუ არ გადამძვრა სული. აი. ცხვირში წავიდა ხალხო. ეს ამდენი კვერცხი რატო ყველა ვიყიდე? პირდაპირ მე რა ვიცი დედა. ვერ შესაწვავად რა გვექნება რა არის? ვერ შევწვავ და ვერ შევჭამ აღდგომაზე კვერცხს თუ შემწვარ კვერცხს თუ რა არის აქ მე? რა არის აქ? ჰა? ქერავა არის. ხო. რა არის აღდგომაზე შემწვარი კვერცხი არ შეიჭმევა თუ რა არის აქ მე? გლაზოკები ხალხო. კიდე ისე ჭამე რა შენიება. ის არის რა ქვია. მაგ ლოგიკით წითელი ის რო იყოს. მინოს წაუღე მე რაზე. აი ქვევით პარკი და ისე მაგ ლოგიკით წითელი კვერცხი უნდა იყოს, მაგრამ გაურევ მეც იმ დროს წყალს და იმას ვიდავ რა ქვია. შევწვავ. დღეს რა ჩაყლა ყველა ხალხო გადავირიე. <laughs> გაურევ იმ დროს წყალს და შევწვავ. ვერ შევჭამ თუ? თუ რა არის ჩვენს აქ? ხო კი. ხო. მაგ ლოგიკით რომ ვიმსჯელოთ. ეს უნდა ვჭამო. დაიცავ შვილო, ჭამოთ მერე. შევჭამოთ საჭმელი მერე. დაჯდა ისევე, გაჭერი ბიჭო, კარგია. ჰა? დაიცადეო და დავჯექი აბა გესაყვები. დამგრი აქაობა რა. აუ. ეს კარტოფილი მე რამოდენიმე თარიჯე დამრჩა იმას რო შევწვი და სად არის? მანდ არის, იმაში ჩაარე ყუთში. არ არის. როგორ არა, მანდ არის, აბა, მანდ არის. არის. და პატარა ქენი თუ გინდა, რომელი გინდა გიო? რომელსაც ბევრი ისინი არა აქვს, რა ქვია. ქიშმიშები ყველას აქვს. აუ. ბერიკო ეს ჭადია იქანა ჩავდოთ თუ არა? მაცივარ შეძე. აი თუ გინდა ეს პატარა გაჭერე. მოდი ეს იყოს. ექვსლარიანი? ექვსი ნახევრიანი. აბა მე როგორ მეკადრება? ცოტა ლარი არის იმის ჭამა, ჰა? გიორგი. საოცრებას. ესე დედა შეღნახოთ, ხო? ხო, აბა ხალხო, რამე ხო არ დამალევინეთ დღეს? ჰა? ვიცი რა დალიე გიორგი. აი მე ხალხო რა კარგი სუნი ექ ნეტა თქვენთანაც მოდიოდეს. რა არის, რატომ მიყვარს ესე პასკა? ბარდა. ბარდა შმარდა. ბარდა. არ შევდებ, აუ. რა კინოს არ უყურებთ. ხო, აი დამთავრდება გასინჯოს გემოთი და. და მიჭერი რა. ვერ დავჭერი. ვაიმე რა კაი სუნი აქ ხარ ხო? აი ისინისა აქ დედის ცუკატები. ცუკატები მინდა და იმებს ამოვიღებ. ღმერთო ბარაქა მოგვეცი. ჯანმრთელობა. პირველი პასკა გაიჭრა ხალხო. რადე? არ შეიძლება მანამ აღდგომამდე ჭამაო და მაგრამ რა მინდა. დღეს ბილედან ერთთან მე. ჰა. ისე ვინ იყიდა ნინო? რა ქენი? ქეთის არა, ქეთიმ გამოვა. შეჭამე? ხო. გემრიელი იყო? კი, კაი, ქეთიმ კაი იცის. რა ქნა რა გავაკეთო, მე მიყო მინდა და. ასეთი კარგები გამოდის ქეთის. ჭა, ჭა. რა კაი სუნი აქვს. ჭამე. კაია დედი? აბა, თქვი. აი ეს არის პირდაპირ სამოთხე. კაია, მოგეწონა? აი ჩვენი ჯეჯილები წამოვიდა, ნახე ხალხნო. ჩვენ რო არ დავანახეთ იმ დღეს. ნახე როგორ გაიზარდნენ. იგე? იგე ჯეჯილები. პარასკევს კვერცხს მოვხავ იმას ვქნი. შევღებავთ. შევწვავთ. შევღებავთ. მე კარგია. მოგეწონა? ხო არის სამოთხე. პირდაპირ სამოთხეა ხალხო. აი გუმი. გემრიელია ხო? არ ვიცი თქვენ ვის გიყვართ ვის არა, მაგრამ მე მიყვარს ძალიან. ქიშმიშებს აცლის ხალხო. ეს მძიმე პასკაა რაღაც. რა გავაკეთო, ქიშმიშები არ მიყვარს და. ხო არის მძიმე პასკა ნელი? კაი პასკა. გემრიელია? ისეთი პასკა მე რომ მიყვარს. ხო. გემრიელია. მე სუტას წყალია. ფეხები მეტყინა უკვე. მეც. შენ ისე არ დავწვევი ერთ წამალი დამია. მე წამალი წეღანაც დამდა. კაი პასკაა. ესე იგი ოჯახში გაკეთებული პასკა არისო. არც ისე ბევრი ქიშმიში არა აქვს, როგორიც აქ ხოლმე. ხო. ლიბრაში შეიძლება არც არ ვარგოდეს პასკა და ეს კარგია. რაზო? რაზე? რა მნიშვნელობა? სხვანაირი გემოსი იქნება და ის უფრო მშრალი იქნება და ეს არ არის მშრალი. ის სხვა ფირმა არის. ის პანეა თუ რაღაცა. ხო, შეიძლება იქაც კარგი იყოს. არ ვიცი, პანეა თუ შმანე ყველა მიყვარს მე პასკა. არა, ეხლა ზოგს არ უყვარს მაგალითად. რა? პასკა. რომელიღაცა ქვეყანაში იციან ახალცეზე მე მგონი. იტალიაში მგონი, ხო? ხო, მაგრამ ის არის, ის სხვა არის. ის პანეტონეა. პანეტონე იქით იყო. პასკა არა ისიც. არ არის პასკა. ის არის პანეტონე და პასკა არის ეს. ისი როგორ დავიღალე? მოწმინე პირი და რა კაი იყო ხალხო სიარული იცით. რა იყო რა? ამ შორებზე დავდივართ. რა თუ დავდივართ ჩემ ჭიმი რა ვიცი. <coughs> კაია მე რა გინდა. სიარული. არა პასუხებს. რო დავაწვევი ხო? რიკი მივდივარ. დღეს ისე ჩქარა ავედი სამუშაოზე რომ მართლა კაია. მე მომეწონა ესენი ძალიან. ამის გამო მსხვილს აქვს ხელები საოცარი. თითებს მიაყოლებ ისეთია.. ხო იცქვით, ამაზე როგორ უნდა იწვანო კაცი. ხო. სახლში აღარ იმდენი წელი აღარ აცხოვს. იმიტომ რომ ბევრი ყიდულობს. ხდება. მე მიყვარს ფიშმიში. ჰა? მეც მიყვარს, მაგი გულით ვინ უფრო მიყვარს მე პასტა. ჭამო. ქიშმიშებს ვაცლი ხარ ხო? რა ვქნა რა გავაკეთო, ქიშმიში არ მიყვარს და რაც არ მიყვარს არ მიყვარს. ნამცხვერსაც დავაცხობ მერე. როგორ ნამცხვერს ერთი ხო. უნდა. ერთსა და ერთი ის მინდა კიდე. ნაპოლეონი უნდა გიორგის. მე და ჩემი ნაპოლეონი ხარ ხო? გიორგი ხარ თუ ეგ ცომი ხო იქ? ხო. ეგ არის? ხო. ჩემთვის ვადი წკმილი ტამა. არც ისე ძალიან ტკბილი არ არის სხვათა შორის. არა, არა, ხო მართალი. ზოგი რო ძალიან მეტანაოდ ტკბილია ხოლმე. აი მე ქეთის იცი რო არ კარგებია გამომწვარი. მაგარი. აი ეს გავს სახლში გამომცხვარ. გავს კი. ხო. შეიძლება სახლშიც არის გამომცხვარი, რას გაიგო? არა მგონია. გარღვეული ესე შეწ. მაგრამ ისე არ შეფუთული რომ იმისია. კი. ის ქარხნის, საცხობის. და საცხობის ასეც შენც კი შეგიძლია, ასეთ ცელოფანები ხო იყიდება, ჩვეულებრივ შეფუთო. არა, კი, მაგრამ ეს ქარხნულები. მაგრამ ისა აქვს შტრიხ-კოდი აქვს და რანაირად იქნება სახლში. არა ხო, არა. ო, აი შიგნი რო დევს ხო კი? აი ის რო დევს და ის რაღაცა რო წერია. ხო, ეგა. შვები. დავაწყებიათ კაკაკუკი. მუსიკალური კომპოზიცია ჩემოგთავაზა. ვაიმე ხალხნო, ამას რო ენა არა ქონდეს. გეფიცები თუ ვითხე მადათა გვემ არ წაიყვანონ რა. გაათრევენ ეგრევე იმით. მომე ცოტა ქიშმიშები თუ არ გინდება, ან ბებოს მიეცე. არა, აღარ მინდა მე. მე ქიმიში აღარ იმას. მომე ქიშიმი. რატო ის არ წამოვიგეთ ერთი ცალი გაცეცა. მოგვავწყდება რა. სკლეროზი გვჭირს რა. რა გინდოდა დოღი, დოღი. დოღვი. დოღი არა ის კიდე დედა შენ. რა გინდა დედამისთან რა? მოდი ერთ მცენარეს. და ქში ვარ დედა და იმიტომ ხდება ვაიმე დედა ესენი გავიტანოთ თუ არა? ხო, აუცილებლად გავზიდოთ. რა თქმა უნდა დავალაგოთ მან ბევრია ჩემს საჭმელი ექნება ახლოს. ღამე, ხო? ხო. ტკბილები არ მინდა. მცენარე ზინი არ იცვლება არანაირად. ერთი ცალი თუ ორი დე? ორი. აუ ყოლე. ნა, არაფერი ბიბო, ჩაღეჭე ვერც გარიგებ. გემო რო არ გამევგო კარგი იქნებოდა. არ ვერ გაიგებდი. აუ. გიორგი, მოდი ესენი გავზიდოთ რა დედი. თუ არ გაგვიფუჭდება აქ, ანუ და გვირბება. გაგვირბება რატო არ გავს? ჭამო მოიცადე არის. 6 დღეში. სამოთხეში რა ლაპარაკია, შენ ტერი? სამოთხეში ვარ, გამოვალ ახლავე და. გააჩვენა. ახლა რას აკეთებ? წყალი ყოფილა. მი დამტკიცებულებაა. ჩააკრავ ახლა მაგნაირი უყურეთ, აი როგორ ძალადობენ ხალხო. მაიმუნო, მაიმუნო ბავშვი შენ. მოიგონა რაღაცა. სამოთხე. ვინც არის აღარ არის საკმარისი, დაგვანებე თავი. იმ სამოთხეზე არ ვამბობ. აბა. აა, ნეტარება. რო დავატკბილიანი შობოში, ხო რო ვქენი ახლა. მე რაქენი გაცივდი რატო შე? დაატკბილიანე მარაქენი გადამავლეს ეს მთელ პატარაც რამე ესხა შიგნით. აღარ ასხია, გაგირიცხო ესა? თუ რა წვენი უნდა ჩაისხა? წვენი უნდა ჩავასხა რა თუნდა გარეცვა. აჰა, მოიყუდე არის კიდე. კიდე კაი თიმონ გამოუგზავნა ესა ეს ჭიქა თორე რამე შველებოდა. აღდგომა მოდის და ჩემთან მაინც ახალი წელია, მე რა ვიცი. დავიხარ. ესე ნაძვის ხე ხო არ დავდგა ბარემ, ჰა? იცი რა საშვება ეს ისა, აი ისინი. სინათლე აქედან ხო არ ტყამს? ხო არ ტყამს სინათლე? აი რა ქვია? ყვავილი? ყვავილი კი არა. აი. შეჭამო ესეც. შეჭამე. თუ ვეღარ შეჭამდნენ და იმას მერე. საჭმელს ვეღარ შეჭამ. ხო, მერე და მერე დააყოლე. დააყოლე. ვეღარ შეჭამ იმას. აი ჯეჯილს. აქედან ხო სინათლე ხო ანათებს? ხო, ხო. აქეთ მხარეს დაიხრება. მერე მეორე მხარეს აქეთ მოდის. უნდა მიაბრუნო. მერე მივატრიალებ, მერე აქეთ გასწორდება. მერე იქიდან ასე. ეგრე უნდა მიატრიალო, მიატრიალო, მიატრიალო და თანაბრად ამოვა. აუ! კაი გავგასმები. მოდი ახლა დავიმშვიდობოთ გიორგი. რა ორი ოქრიანი ხარ მეგონი. წამოწავიდეთ ისინიც გავიტანეთ გავიდეთ. აი დაისვა ეს. ეს არის ცრე ხო ხვალ გავრეცხავ ახლა მაგიებსაც. ხვალ ხუთშაბათია ხო? ხვალ თმებით შესაღები მაქვს. ხვალე გამირეცხე ესენი. გიორგი ხო მე ყოფილი მოიწმინდე ბებო. ხვალ გაგივლებს და გექნება იმისთვის. მაგრამ რა გინდა მაქვს ის ქესა მას არ ვიცი რა მინდი იქნება ბებო. მაგაში დაგეთანხმები. მე ვეღარ გავიგე უკვე რა ჩავიცვა. აა მართალი. მოდი ახლა დალიე და წავიდეთ დედე. ეხლა წავედი ხალხო. ეხლა ოღონდ მართლა წავედი მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად იყავით, მაგრად იყავით. მგონი ნაყიდობები დასრულდა. თუ რამე მოვა მე გადავიღებ. ბაი. გამზადებას თუ კიდე რამეს ვიყიდით და რამე იქნება, გადავიღებ იმასაც. გამზადებასაც გადავიღებ. კარგად იყავით. კარგად იყავით, თქო და მე კიდევ ვზივარ აქ.